alpin sportii specialuri, actorii lor, ce vom face rogoții sîți șarșan, băuacherchet, schvenda, movi povet, pirveli adgili, debut antiscolob azi, cu zâlian ștambeci la vișe degi, da GDS-i ce s-a nici n-aviat cheulit, el s-a swapi reptrom, gawi meorot, ce ni mixeva, sau cu gawi format dubli, media turnir niemorze. Asta nu, și-au cutabit, tot așa. Samto Sathilamuro media turnir Niamori 10 წლის იუბილესთან დაკავშირებით გუდაურმა სხვადასხვა მედია საშუალების წარმომადგენლებს უმასპინძლა. Turnirის ჩატარებაში დიდი წვლილი კომპანია ვისოლმა, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ, ეროვნულმა ფედერაციამ სპორტი ყველასათვის და Samto Sathilamuro კურორტების განვითარების კომპანიამ შეიტანეს. Წელს პირველად ტარდება ესე იგი Niamori შეჯიბრი და საერთოდ ესე შეჯიბრი ხელოვნური გათოლიანური ტრასაზე. Ghamis, canatevis, canhlebit. Poglet, ce ai văzut pe la parim? Zataris, e ca monatile, vargișoven, azilian. Poglet, s-a controlat dașul pe baganul, a fost zilet. Da? GDS-ის გუნდი ემზადება თავარი დაშვებისთვის, რომელიც უკვე საღამოს გამართება 9 საათზე და GDS-თან ერთად არიან ჩვენი კოლეგები, რომლებიც ასევე შეეცდებიან, რომ გაგუწიონ კონკურენცია და აწიონ ნიამორის თასი. Turnirის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე გუდაურში გათოვდა. Ხელოვნურად გათოვლიანებულ ტრასას ბუნებრივი თოვლის საფარიც დაემატა და პირობები გაუარესდა. Მონაწილეთა შესასრულებელი მისიაც გართულდა. Șarșandeli, meori, adgili, plobeli, ana, hose, tașuli, GDS-i dăm piroeli, da, șoba, da, hose, media bașenici. Vasa. Și eu inaș nu titul ăsta. Დიდი კონკურენციის მიუხედავად მონაწილეები ერთმანეთს ამხნევებდნენ და გულშემატკივრობდნენ. Მოტივირებული გამომსვლელები საუკეთესო შედეგის მოპოვებისთვის იბრძოდნენ, თუმცა იყვნენ ისეთებიც, რომელთა მიზანიც ეგრეთ წოდებული ჩაინიკის მოპოვება იყო. Radgan nu muhze mag problema, u care meram de neceli, amito am turnirze, romeli zalian mihuars, sul accentu akete, bolu adgilzero, čajniki tkildam še nebuli mainc, a vide holme. Kibi kuču hitre, radio Čeko! Polonia Morelis, tašuebis šemdeg organizatore Mahmebis datula daickes. Განათლებულ ტრასას ახლა ხედავთ შემს უკან და ხედავთ რომ მართლა ძალიან მაგარი არის. ამიტომაც შეგვიწყო ხელი ამაში. განსხვავებული იყო იმით რომ უფრო მეტი გუნდი იყო, უფრო მეტი აზარტი იყო და ალბათ კარგი იყო რა საერთო ჯამში. ვანსა ძალიან ცოტა დაგვაკლდა თან შენ დებიუტი ქონდა მედია ტურნირზე და რამდენად კმაყოფილი ხარ, ნუ ვერ მოვიგეთ, მაგრამ მაინც. მე არ ვარ კმაყოფილი, მაგრამ მაინც კმაყოფილი. ძალიან კარგი არ არის კმაყოფილი, მაგრამ მაინც კმაყოფილია, მიშო. Ce eras picrop? Ce gezo promitis gaketeba? Ramdula ce mezo promitis gaketeba? Da, picrop pro, ce de argi ikneba mainz, ce arh aruart arcertic, ma opile bi, hoses gangan schobit, ma gram, goni aro gunduri ce de uprok argi ikneba, da, nahot, ce mdec ce s mamavat, ce su ikneba, ce gibri, uprok ava umge obeseb, da, uprok sincavat. Თავბატონებს შორის ინდივიდუალურ ჩათვლაში პირველი ადგილის მფლობელი GDS-ის წარმომადგენელი, გადაცემა GDpedia-ს ჟურნალისტი ანა ხოსიტაშვილი გახდა. მამაკაცებს შორის კი საუკეთესოს ტიტული პალიტრა TV-დან გიორგი კაკაბაძემ მოიპოვა. ღონისძიების დასკვნით აკორცხა კულმინაციას, მომენტს, როცა გუნდური გამარჯვებული უნდა გამოვლენილიყო, ყველა მოუთმენლადელოდა. Ცოტა ხანი უნდა გაალოდინოთ იმისათვის, რომ გამოვაცხადო, ვის გადაეცემა გარდამავალი თასი. მე ვიცი. ალიტრატივი.